ჟურნალისტური ეთიკის საბჭოს წევრობის, პოლიტიკური პარტიების, მედიისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების შეხვედრა ფოთში. ჩარტის წევრებმა მათ დღემდე განხორციელებული აქტივობები და სამომავლო გეგმები გააცნეს. საუბარი იყო მედიაში არსებულ პრობლემებზეც. საბჭოს წევრობის საზოგადოებასთან შეხვედრა ხვალ ზუგდიდში გაიმართება. ძალიან კარგი იქნება, თუ მოქალაქეები იქნებიან მხიზლად და გამოთქვამდნენ საკუთარ მოსაზრებებს და მოითხოვდნენ, რომ აი ამ ეთიკურ დილემებზე უფრო მეტი ვისაუბროთ საჯაროდ. აი ეს არის ჩვენი მიზანი. აბსოლუტურად ნებისმიერ ადამიანმა უნდა იცოდეს თავისი უფლებები, როგორ უნდა დაითვას, თუნდაც თქვათ იმ შემთხვევაში, როდესაც ირღვევა ჟურნალისტის მიერ ზუსტად ეთიკის ის ნორმები, რაც ეხლა დღევანდელ შეხვედრაზე იყო საუბარი.